მოგესალმებით ყველას, მე ვარ საბა და დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს Minecraft Pocket Edition-ზე. რა ვიცი, დიდი მოთხოვნებია ხოლმე სხვა არ ჩანელებზე რო უყურებ Android ვერსიებზე. რა ვიცი და მეც გადავწყვიტე რომ ჩემ Android-ზე გადამეღო Minecraft-ი Pocket Edition-ი. ნუ ეს არის ახალი Minecraft-ი 0.16.1 გადმოწერეთ. რავი, ანუ აქ არ შეგიძლიათ კრეატივის აღება თუ თავიდანვე არ ჩართავთ და რავი, გაგიჭირდებათ ერთი სიტყვით დაამატე ესე სკივრები, რის ჩართვაც შეგიძლიათ. მაგალითად, თქვენ Minecraft-ზე გვხვდებათ ალბათ, როცა ქმნით worlds, რომ ჩართოთ დამხმარე სკივრი. სკივრი თავიდან ჩნდება და გაძლევთ ხეს, წერაქვს და ასე შემდეგ. მოკლედ, მოდი შევიდეთ ჩემს world-ში. აქ უკვე შევქმენი, რომ გვეთამაშა და აგერ სკივრი, რომელმაც ვაუ, რა კაი ნივთები მაქვს. კარგი ნივთებია, მეგობრებო. აუცილებელია, რომ თქვენ სიღვლიანი იყოთ ჩემნაირად, რომ ასეთი რაღაც მოგივიდეთ, ამოგივიდეთ და მოკლედ დღეს ჩვენ სურვაივალს ვითამაშებთ. ხმაური თუ იქნება რამე ყურადღება არ მიაქციოთ და მოკლედ, ესე იგი. სად არის ახლა ეს? რა წავიდეთ ჩვენ? კარგი, კარგი, ახლა წავიდეთ. ჩვენ იქით გადავიდეთ. აი ესე წამოვიდეთ და აუცილებლად მოდპაკები მოდიანს ვითამაშებ აუცილებლად შემდეგ გადაღებაზე ჯერ სულ ერთ სეზონს გავაკეთებთ Minecraft-ის, მე და ჩემი მეგობარი, რა ვიცი, როდესაც და მინდა გითხრათ, რომ სკოლის გამო ყოველ შაბათ-კვირას გამოვა ახალი ვიდეოები. და რავი, თქვენ გადაწყვიტეთ რა, უყურებთ თუ არ უყურებთ. ერთი სიტყვით, თუ გაჭედავს ან გალაგავს, რა ვიცი, თქვენ მითხარით და მე გავითვალისწინებ აუცილებლად. და ეხლა ჩვენ დავკრაფტოთ ეს და ეს. გავაკეთოთ ეს და ეს. მეტი აღარაფერი. ნაჯახიც დაგვჭირდება. ესე. ვიდეო იქნება სულ რაღაც 100 წუთიანი, თუ მეტი არა. და ცხვრები რად გვინდა მაინც? ო, კი, როგორ არა გვინდა, თუ ჩემი მეგობარი შემოგვიერთდება, მისთვის გავამზადებთ საწოლს, ლოგინს, დაგვჭირდება აუცილებლად. აჰა. აუცილებლად იქნება მეგობრებო სტრიმები, ოღონდ თქვენ თუ შემოხვალთ, თორე ჩვენ ისედაც უყურებთ ხოლმე ჩვენ სტრიმებს და აუცილებლად კომპიუტერი მაქვს გაფუჭებული და ხელოსანი გამიკეთებს ახლა მალე აუცილებლად და ამიტომ ვიღებ ლეპტოპით ხოლმე სტრიმს და ჭედავს Google Air-ით ვიღებ. მიხვდებით თქვენ ღონისძიებები როა. ალბათ და რავი, მოკლედ მოდი დავხოთოთ ჯერ რომ საჭმელი მოვიპოვოთ. თორე მერე გაგვიჭირდება და ბარემ პატარა ქვას ავიშენებ, რომ გადავრჩეთ, როცა ზომბები მოვლენ. სანამ იქ რა ქვია ხეს ან რამე ეგეთ მოვიპოვებთ, მანამ უნდა გადავრჩეთ, ხო და მოკლედ მოდი ავიშენოთ სახლი. რავი, კარგი სახლი გამოგვივა აუცილებლად. ჯერ თავიდან ცოტა პატარა, მერე ცოტა დიდი და ასე შემდეგ. რო ზომბებმა ჯერ არ შეგვაწუხონ. აი ესე. მეტი მოკლედ აღარ გვინდა მეტი სიგრძის, ლოგინიც დაიტევა და აუშ, შემაშალა აქ. არ უნდა დამედო და ახლავე. მოკლედ, ახლა გავაკეთოთ აი ესე, რომ ვერავინ შეგვაწუხოს. გადახდა არ უნდა თავზე არ გადავხურავ, იმიტომ რომ ბლოკებიც არ მყოფნის. აუ, სად დავდგი? ჩემ თავზეც ნერვები რომ ეშლება. ასე და ესე, მოდი ბარემ ლოგინი დავდგათ, მერე კრაფტინგი და მერე სკივრი. კარგით, ესე იგი, თავიდან ასეთი კარგი სახლი გამოგვივიდა. ო, სხვა არ კიდევ. კარგია, მერე მოვიშინაურებთ ცხოველებს აუცილებლად შემდეგში. და ანუ. მინდა თუ ამ ვიდეოს ჯოუმაინერი ნახავს, ნუ ნებისმიერ სტრიმზე მესა შევალ და მეტყვი, რომ ძალიან მიყვარს და ძალიან მაგარი იუთუბერია, აუცილებლად გამოიწერეთ მაგის არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ჯერ ახლები ხართ. და რავი. დიდ პატივს ვცემ მის ვიდეოებს და რავი, შეიძლება ვერ მამჩინებს რომ მის გამომწერი ვარ, მაგრამ არა უშავს. ყველა იუთუბერი ეგრეა, მაგრამ ჯერ არავინ დაგვიხჩია. კარგით, მოდი ამაზე ლაპარაკი აღარ გვინდა. გავამთავროთ სახლი აუცილებლად. ას დავბრუნდებით მეგობრებო. და დავბრუნდით, ავაშენეთ უკვე. არი პატარა ხმაური იყო და მომასწორე. ესე იგი გავაკეთოთ. ჩვენ წავიდეთ ეხლა და გავაკეთოთ. ჩავიჩხაროთ, უფრო სწორად ვიმაინეროთ. თორე კობლსტოუნი სჭირდება რომ გამოვწვათ მერე. გავაკეთოთ კობლსტოუნი, რომ ის ავიღოთ და ღუმელი რომ გავაკეთოთ. და სად არის ეხლა ეს გვერდზე გავიდეთ და აი ესე დავდგათ. აი ესე დავდგათ, აი ესე დავდგათ, ასე. მერე ასე, ასე. ჩავთხაროთ. ასე. წავედით. აი ესე ჩავიდეთ, დაბლა ჩავიდეთ. ესე, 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 ესე. ესე. ჩემი გოგოჩა ხო, ბები. ახლა ასე. მერე ასე. რა ვიცი. რა ვიცით, რა ვიცით, რა ვიცით. ასე წავიდეთ, მერე ჩავძრეთ, ჩავძრეთ. ასე. ვახ, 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 ზომბის ხმა გავიგე. სახლში ხომ არაა? სახლში არ შემოვუშვებდი, შანსი არა. ო, დაღამებულა, მოდი დავტვეთ. ასე, ჩავთხაროთ, გავაგრძელოთ. ასე, ასე, ასე. კობლსტოუნი არ 19 გვაქვს ჯერჯერობით აღარ გვჭირდება. და ეხლა დავკრაფტოთ ჩვენ ერთი ცალი ეს და ეს. ესე იგი დავკრაფტეთ ეს და დავდგათ აქ. ესე იგი შევდოთ მერე აქ ეს, ზემოთ ეს. ამას გამოწვავს. ეხლა წავიდეთ და ხე მოვითანოთ. ვაუ, ვაუ, ისევ ღორი. ბარემ ამას გავტეხო. აჰა. წავედით ეხლა ხე მოვჭრათ, მაგრამ ხის ჩაჭანება ვეღარ ვნახეთ მე. უფ, უკან რამდენი ყოფილა და. შივა. ვაჰა, რამხელა წავა. აი ესე წავიდეთ. მოკლედ. ვახ, გამივაღე. ესე მოვჭრათ. ესე. მოკლედ, დაგემშვიდობებით და ნახვამდის. გამოიწერეთ არხი თუ მოგეწონათ ვიდეო და დაალაიქეთ. ნახვამდის.